ბაგრატში ჯვრის აღმართვაზე მოსახლეობა მმართველი პარტიის აქტივისტებს იმერეთის სხვადასხვა კუთხიდან ჩაჰყავდათ ტაძრის ეზოში შეკრებილთა ნაწილს წითელი ხუთნომრიანი მაისურები ეცვათ. მოსახლეობა არ მალავდა, რომ მათი ტრანსპორტირება ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანიზებით მოხდა. ჯვრის აღმართვის ცერემონიამ საქართველოს კათალიკოს-პატრიარქის მეორის მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ჩვენ ფარცხანაყანებიდან ვართ. თქვენი რაიონიდან ბევრი წამოვიდნენ? დიახ, ძალიან ბევრი. ახალგაზრდები, უფროსი ასაკის ხალხი. ორგანიზება ვინ გაუკეთა თქვენს მსვლელობას? ვინც არის ჩვენი რაიონის გამგებელი, იმან გააკეთა ორგანიზება. გამგებელმა დაგავალოთ, რომ მოსულიყავი. ხა ხალთობოდა მოკავთ ეს ხალხი? და რა მაინტერესებს, თქვენ ვინ დაგიქირავთ აი ამ დღისთვის? არ ვიცი, სამსახურიდან გარაჟიდან გვითხრეს და წავერიე. რამდენი ავტობუსია წალდებოდა წამოსული? ალბათ 5, ალბათ მეტი შეიძლება.